Haydi muz gagim khalt, koyni meugre dagvakhmara. Rashi daekhmara Nanuka shows gomelauris Nino da ras haydumlo gaumkhila tavat poetma meugles. Me shenshi miqvars gmerti. Sherai poetchemsh. Sakutartavshi napomni zala. Tkui kaibze tsamalze uari, es ara ise rublad vertobodi. 7 tu 8 tseli sakmo seriozuli momkhvarebeli viqavi. Da mitsemuli piroba saqvareli khalistvis. Ara, sva khalle ar meqvleba minas garda. ძალიან გულახდილი აღიარება პოეტისა, რომელიც ქვეყანას ელოდება. დაველოდოთ, გასულია საქართველო და რომ მოვა თვითონ გამომიწახებს. როგორ ზიბა? კარგად. ეს როგორ ზიან ხოლმე არ ფიქრობს. ესე. შოუში მოკალათებული ნინო ქათამაძის სამყარო. მე მაინტერესებს რამდენი ხართ ამ სამყაროში. ვინ არის მისი მეუღლე და თილისმები, რასაც მისთვის ბედნიერება მოაქვს? ნინო ქათამაძე ცოტა ხანი ბავშვობაში დაბრუნდება. დედას ფიცა ვარ მართლა მეძინა. სამაგირო დარძინავს ყვითელ პრესას. ნახე რა ხდება როსტომ, მოდი. ის არისო, ისო. ეს ბოსელიაო. და ხმარსო უხთისო 250. მილიონსო, იმიტომ რომ ქვარმა ეს ამბავი დამალოსო. ექსკლუზიურად პირად და გულახდილად პრაიმ ტაიმთან. ჩემს ცხოვრებაში მე არ მაქვს დაკეტებული არცერთი აბორტი. ფადიცონი აქვს. სასიყვარულო ისტორიები დიაფორმა არ იქნება. ჯუჯრო დანა არ იყო დატოვებული, რომ არ შევეხე და რას ვაკეტებდი აუ. დიაფერაძის შეცდომა და ტრაგედია. განმისდევს ცუგრი არ წინდება ხტუნებ. შვილი როგორ მსხორია შენი ჩახუტუნებ. მისი შვილის აღსარება 25 წლის შემდეგ. გაცნობა კი მოხდება როს მიხელავ ცხედარად. მაშინ ალბათ არ ეტყვერად მომიკალ დედა რად. ვინ გითხრა იმის შესახებ, რომ დედა მოგიკლა мама? ტრაგედია რომ ის შესახებად სტუდიაში პირველად მოგიყვებიან. მე არ მეგონა რომ ეს мама ჩემი იქნებოდა, იმდენად ძაძებში ჩაცმოდი იყო. ყველაზე მძაფრი რეაქცია რომ სტადიას მოყვა. ნანუკა გულახდილად რას ყვება თავაწამყვანი ეს უკვე გადაცემაში. რატო გახდა შენი გადაცემა ძალიან პოპულარული? უყურეთ 4 შაბათს, საღამოს 10 საათს. გადაცემა, რომელიც არ უნდა გამოტოვოს.